ზუგდიდის შალვა დადიანის სახელობის სახელმწიფო დრამატულმა თეატრმა 155-ე თეატრალური სეზონი პრემიერით გახსნა. დასმა მაყურებლის წინაშე სპექტაკლი ანა ფრანკის დღიური წარადგინა, რომლის რეჟისორიც გიორგი სიხარულიძეა. სპექტაკლი ზუგდიდისა და დმანისის თეატრების ერთობლივი კოლაბორაციაა და მასში მონაწილეობას ორივე დასის მსახიობები იღებენ. ისა აიხჩა გამომდინარე დღევანდელი სიტუაციიდან, იმ ნომებიდან, რომელიც ხდება და აი ყველაფრიდან, რომელიც ქარცესხლშიც დღეს მსოფლიო ტრიალებს და გამომდინარე აქედან ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ანა ფრანკი გაგვეკეთებინა და გვეჩვენებინა მაყურებლისთვის. და ეს სპექტაკლი არის დმანისის და ზუგდიდის თეატრების კოპროდუქციული ნამუშევარი. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ შალვა დადიანის სახელობის სახელმწიფო თეატრთან ერთად ვაკეთებთ სპექტაკლს, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ზუგდიდელი მაყურებლისთვის იქნება საინტერესო და აქტუალური. ისეთ თემატიკაზე ვსაუბრობთ, მოგეხსენებათ, ეს გახლავთ ანა ფრანკის დღიური, რომელიც ნებისმიერი თაობის მაყურებლისთვის იქნება საინტერესო და განსაკუთრებული გათვლა მაინც გვაქვს ჩვენ ახალგაზრდებზე.